ევროპის ბაზარზე გატანა ძალიან კარგი იქნება და აუცილებელი, იმიტომ რომ რაც უფრო მეტ ყოველს გავასაღებ და რაც მეტი ყოლი გაიყიდება, მით მეტ ხალხს დავასაქმებ და მეტ ხალხისგან ავიღებ რძეს სოფელში და აღარ იწვალებს ხალხი იმას, რა ქვია, ბაზარში სიარულს და რაღაც. ევროპის ბაზარზე სრული როგორ არა გვაქვს, მაგრამ ვერ ვაკმაყოფილებთ ევროპის სტანდარტებს. ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და თუ ვინმე გვერდში არ დაგვიდგა, ჩვენ ჩვენი სახსრებით ამას ვერ მივაღწევთ დარწმუნებული ვარ.